დღეს ხუთშაბათია, დიდი ხუთშაბათი. მძიმე და მნიშვნელოვანი დღე. უფალმა სწორედ დღევანდელ დღეს საიდუმლო სერობის ჟამს დაადგინა ზიარების საიდუმლო. დღევანდელ დღეს მოხდა ქრისტეს მიერ მოწაფეთა ფეხთა დაბანა და ლოცვა გეცემანის ბაღში. დიდი ხუთშაბათი, იუდას მიერ ქრისტეს გაცემა. მინდა რომ დღევანდელმა დღემ მეტად დაგვაფიქროს, მეტად გაგვაძლიეროს და გაგვაერთიანოს. ბედნიერი ვარ, როცა ჩემს მაყურებელში ყველა ასაკის, სფეროს, რელიგიის, ყველა კუთხის ადამიანებს აღმოვაჩენ ხოლმე. ბედნიერი ვარ, როცა ვიგებ, რომ საზღვრებს მიღმა ჩემი საყვარელი ემიგრანტები მიყურებენ სოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან. დღეს სხვა რაკურსში ახალგაზრდა პოეტები დაუპატიჟე. ისინი თავიანთ შემოქმედებას გაგვაცნობენ. მე მათ ფართო ასპარეს ვუთმობ. ყოველთვის ვცდილობ ნიჭიერი ადამიანები მოვიწვიო გადაცემაში. წარმოვაჩინო მათი შესაძლებლობები. გავაცნო ფართო აუდიტორიას და მივცე საშუალება მათი შემოქმედება თქვენამდე მოვიტანო. არასოდეს მავიწყდება. მეც ხომ შემამჩნიეს კეთილმა ადამიანებმა ოდესღაც. გზა გამიკვლიეს და გამაბედნიერეს. ახლა ჩემი ჯერია. ძალიან მიხარია, როცა ჩემს გადაცემაში მოსული ადამიანები მერე სხვადასხვა გადაცემის სტუმრები ხდებიან და თავიანთ სათქმელს წარმატებით გამოხატავენ. დარწმუნებული ვარ, დღევანდელი გადაცემა ძალიან მოგეწონებათ. მე მინდა თქვენთან ერთად გზადაულოცო ჩვენს ახალგაზრდა ქართველ პოეტებს. მოგესალმებით ძვირფასო სტუმრებო, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, რომ მოხვედით ჩემთან გადაცემაში. მე არა ერთი გადაცემა მიუძღვენი პოეზიას. ჩემი გადაცემები ძირითადად იყო ძალიან ცნობილი პოეტების ლექსებით გაჯერებული. კითხულობდნენ მსახიობები, ავტორები, მაგრამ გადავწყვიტე, რომ მოვიწვიო ახალგაზრდები. შეიძლება დამწყები პოეტები არ ხართ, მაგრამ მინდოდა ფართო საზოგადოებას ენახეთ და უფრო ახლოს გაგიცნონ. ძალიან ჩუმად ჩემთვის დამიწერია ლექსი და არ ვიცი რამდენად გამომივიდა. ყოველ შემთხვევაში ის სიტამამე ჯერ არ მყოფნის, რომ ჩემი ლექსი გავაჟღერო. ვიკა, მოდი თქვენგან დავიწყოთ. ახალგაზრდა პოეტი გოგონა აფხაზეთიდან, წარუდეკით ჩემს მაყურებელს. მოგესალმებით ბატონო გია, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის, რომელიც თქვენ ჩვენ მოგვეცით დღეს. მე ვარ ვიკა ქალდანი აფხაზეთიდან, 28 წლის. დავიბადე სოხუმის დაცემის დღეს, 1993 წლის 27 სექტემბერს. პოეზია არის ჩემთვის ყველაფერი და არის განცდა, რომლითაც მე ვცოცხლ. რა არის თქვენთვის აფხაზეთი? აფხაზეთი ჩემთვის არის განსაკუთრებულია ჩემთვის და მნიშვნელოვანი. რაღაც სიმბოლურად დავიბადე ბატონო გია 27 სექტემბერს და ჩემს ოჯახში იყო ბედნიერებაც და უდიდესი ტკივილიც. ეს ტკივილი მომყვება 28 წელია. თქვენი სახლი აფხაზეთში, თქვენს გონებაში როგორ ხედავთ ხოლმე, როგორ აისახა, ნახულობთ თუ არა სიზმარში? მომიყევით? შეგრძნება, რასაც ფიქრობ ყველაზე მეტად, ეს არის ზღვის სურნელი, რაც ჩემთვის აფხაზეთთან ასოცირდება. და ალბათ ბედნიერება მხოლოდ იქ იქნებოდა ჩემთვის. აქ მე არ ვარ ბედნიერი. როდესაც დაუბრუნდებით და აუცილებლად დაუბრუნდებით, ხედავ ბედნიერ ვიკას. ხართ ორი წიგნის ავტორი? დიახ, ორი წიგნი, ოლეანდრები და ხოჩა დინა. პირველი კრებული საკმაოდ ადრე პატარა ასაკში გამოვეცი, ოლეანდრები უკვე შემდგომ 2018 წელს.
ოლიანდრები 2018 წელს გამოვეცი და ეძღვნება აფხაზეთს. რატომ დაარქვით ოლიანდრები? ოლიანდრები არის ყვავილი, რომელიც ასოცირდება აფხაზეთთან, მისი სურნელი, საოცარი, რომელიც ყველა დევნილს, ყველა აფხაზეთიდან დევნილს ახსოვს, ამიტომ ჩემი ტკივილი, რომელიც ამ წიგნით გადმოვეცი მე, შემდეგ უკვე სახელით შესაბამისად ოლიანდრები დავარქვი, ეძღვნება აფხაზეთს, ეძღვნება ყველა დევნილს, ყველა ქართველს და მე ჯერა რომ აუცილებლად იმას, რასაც მე ვწერ, ის რაც მე მტკივა, ამ ყველაფერს ძალიან მალე ექნება დასასრული. ვიკა, მე მინდა მაყურებელს ვაჩუქოთ თქვენი ლექსი. ახლა წაგიკითხავთ ოლიანდრებს. მომენატრა გრიფონების შადრევანთან პალმები. მომენატრა თეთრი ფერის მაგნოლია. ზღვის ტალღებში სოხუმური დამალვები. ის სურნელი სხვა ქალაქს რომ არ ქონია. მონეტრებით გადაღლილი გული ბორგავს. სხვა ხიბლი აქვს აყვავებულ ოლიანდრებს. ჩამბის ქუჩა ეფერება ბრეხალოვკას. ჭორ სოხუმში ეძახიან მოცლილ ამბებს. გიხსენებდა უცნაურად მაჟრიალებს. ნერვიულად მიკანკალებს ხელები. მომენატრა სხვა ამრა და ქვიშის ყავა. სოხუმი და ჩემი სოხუმელები. ბექა, მოგესალმებით. მომიყევით თქვენ შესახებ. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მე ვარ ბექა კეკელია, თბილისში დაბადებული გაზრდი. თქვენი დამოკიდებულება პოეზიისადმი? დამოკიდებულება პოეზიისადმი არის, რა თქმა უნდა, წრფელი, ყოველდღიური შეხედულების, ბუნებრივი, რაც უპირველეს ყოვლისა საჭირო არის, ფიქრობ. როგორ მოდის მუზა, როგორ მოდის? მუზა ძირთადად მოდის, როდესაც რაღაც გტკივა, როდესაც რაღაცას განიცდი, როდესაც რაღაც გიხარია. შეიძლება ამ ყოველდღიურობაში აღმოაჩინო რაღაცა, რასაც დაარქმევ მუზას, შთაგონებას, რაც რა თქმა უნდა ზებუნებრივია, უფლისგან მოდის ეს ყველაფერი და შემდგომ განავცობ. ეხლა გავბედავ და მხოლოდ ერთ ხაზს ვიტყვი. ოღონდ თქვენ მე უნდა მითხრათ ეს ყველაფერი რა ხდება. მე არ ვარ პოეტი, არ ვიცი. ერთხელ გავედი აივანზე, არითოვლით დაფარული გარემო. არაფერი არ ჩანს, აი სვეტები ჩანს. აი ესე გავიფიქრე. ბარდის სურნელი აღიქვა ჩემმა თვალებმა. იმდენად გამიკვირდა, რომ ამ თოულ ან ვარდი რატო დავინახე, ფრაზა მოვიდა და სურნელი უნდა იგრძნო თვალმა, ხო არ უნდა აღიქვას. აი რა ხდება ამ დროს? რა თქმა უნდა, სურნელი უნდა იგრძნოს თავისთავად, მერე მაქიდან გამომდინარე მოდის, სულიდან მოდის უფრო სწორად ის შეძახილი, რასაც დაუშვათ მიანდობ შენს ფურცელს, რომელიც შენი მეგობარიც არის და ყველაფერია, რაც შენში აისახება და უშვით. თქვენ მარტო ტკივილი გაწერინებთ? ძირთადად წერ სიყვარულს ლექსებს, თუმცა სხვა ლექსებიც მაქვს, რა თქმა უნდა, მაგრამ ძირთად თემატიკა ჩემი არის ტკივილიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ქონდა წარსულში ისეთი ცხოვრება, რაც ტკივილიდან გამომდინარე მაწერინებდა შესაბამის ლექსებს. წამიკითხეთ ლექსი. წაგიკითხავთ ერთ ლექს სიყვარულს. ასი ადვილად არ შეგიძლია ხელი მკრა კარგო. რადგან შენ ჩემში დაინახე ის რაც შენიც. მე უშენობას ვერ შევეჩვევი რომ ვიყო მარტო. უბრალოები თავ შეგაყარებ როგორც მე ვიცი. მე მოვინდომებ რომ თის მწვერვალზე ავიდე ფეხით. რომ დაგიმტკიცო შენამდე მოსვლა არც ისე მიმძიმს. შენთან მოვალ და გულს გადაგიშლი ჩემივე ლექსით. რადგან ცხოვრება უერთმანეთოდ უაზროდ მიჰქრის. არ მინდა გერქვა სხვისი. ვისთანაც ყოფნა არ გინდა. დარაბებს ვლეწავნ ამ ცხოვრების არ მსურს აღება. სულში ქარია. გული ნელდება ჩემში გაწვინდა.
შენ ჩემგან წასვლა ვიცი ძვირფას ვარგე კადრება იქნებ მე ის ვარ ვინ შენს ცხოვრებას ბედნიერს აქცევს და სამუდამოდ ეყვარებით ძლიერ და მტკიცედ იქნებ მე ის ვარ ვინ შენს სურვილში არ ახკავს გამქცევს და იქნებ ის ვარ ვინც ჩამოწოლილს გაფანტავს ნისლებს ქეთი მომიყევი თქვენ შესახებ. მე ვარ ქეთი ჯოლბორდი. თქვენ ახსენეთ პოეზიის საწყისები საიდან იწყება და ბავშვობიდან დაიწყო კი პოეზია ჩემს ხორებაში. რამდენი წლის იყავი? ალბათ სკოლის ასაკის დაახლოებით, ალბათ თინეიჯერობის ასაკის. გახსოვთ პირველი ლექცი? ლექცია არ მახსოვს კონკრეტულად, მაგრამ ის მახსოვს ვის მიუძღვენი. ეს იყო პირველი მასწავლებელი, ჩემი პირველი დამრიგებელი. და მინდა რომ აქედან მოვიკითხოთ ჩემი პირველი მასწავლებელი ქალბატონი მარიკა ზედგინიძე დიდი მოკითხვა შეუთვალო და ალბათ ამ ყველაფერმა მისმა დამოკიდებულებამ ძალიან დიდი გავლენა მოახდინა ჩემ შემდგომ ფორმირებაზე. ზოგადად პოეზია მე ვფიქრობ რომ არის სამყაროს ენა, არსებობის ენა და ჩემ შემთხვევაშიც ვფიქრობ რომ ეს არის სამყაროსთან ურთიერთგამორკვევის გზა. ადრე ლექს რომ დაწერდი უნდა წაეკითხა რედაქტორს, უნდა წაეკითხა პოეტს, უნდა გეთვალათ მარცვლები. მე გავიარე ეს და თუ იცავთ იმ წეს, რასაც ლექსის ხარგა ქვია. მე როგორც კონვენციური, ასევე უფრო ბოლო პერიოდში თავისუფალ ლექს წერ და ეს ალბათ ჩემი პირადი დამოკიდებულება არის პოეზიასთან. ყოველთვის გვაქვს ხოლმე თუნდაც ლიტერატორებთან ან პოეტებთან ამაზე საუბარი. რასაკვირველია, მათ აქვთ რაღაც კონკრეტული არგუმენტი, ხო, მათი სტილის შესახებ, მაგრამ ჩემი სტილი არის ეს უფრო თავისუფალი და ვამართლებ ამ ყველაფერს იმ არგუმენტით, რომ აი ამ ვერლიფში, ამ თავისუფალ ლექსში მეც თავისუფლებას პოვებ და უფრო იხსნება საზღვრები სამყაროს აღქმისთვის, ჩემთვის მაგალითად, იმიტომ რომ შეიძლება მარცვალმა რაღაცნაირად მარწუხებში მომაქციოს. დიდი მადლობა. ოღონდ ლექსი უნდა ვაჩუქოთ. დიახ, გასაკვირველია. კი. სხვა არაფერი აქვს გასარკვევი. ისინი თუ იკითხავენ მუდარით, ვისთვისაც მხოლოდ არსებობაა საკმარისი სიყვარულისთვის. უთხარით, რომ მე ვირჩევ ნამსხროებს ხელის გულზე და ტკივილზე გადავლილი მელნის მდინარე. მახსენებს სიტყვიერ გამოთხოვებას. სხეულების წაშლისას შუამავალ თვალს როგორ იმწყდევდა სევდის სიმაღლე და დღესაც რომ ვერ ფარავს მიმტოვებლის მიმართ ურჩერდგულებას. ჩემთვის ესაა საკმარისი, მხოლოდ ამიტომ ვიწამე სიტყვაში ღმერთი წვეთში სიღრმე სულში სიმძლავრე და მაიც სუსტი სრულყოფილება. თუ მიღმიერში მეგულება, ეჭვით უნდა გამიცამტვერდეს. კივილიანად გამიყუჩდეს და აზრივით დაკარგვამდე გავუშვა ტყვესავით ის ფიქრი წუხარებასავით რომ რახანია სუნთქავს ლექსში და არა უხილავ საწყის ან სასრულს ხოლმე ერთგულებას მახსენებს. მე ვმუშაობ რადიო იმედში და მიმყავს გადაცემა წრელი პარასკევი და აუცილებლად ეხლა ყველას გიმახსოვრებ და ნელ-ნელა აუცილებლად მოგიწევთ ჩემ რადიო გადაცემაში. ყავს ხმის რეჟისორი, რომელიც არის აი როგორი წყნარი, მშვიდი, ზრდილობიანი, ეს იქით იყოს და Facebook-ზე ვეცნობი რაღაც ლექს. მომეწონა და მეორედ წავიკითხე. ნახე ავტორი ვინ არის? არაფერი გავაგრძელე ჩვეულებრივად. მეორე დღეს მივდივარ ქუჩაში, ამომიტივტივ და ავტორი და ის ჩემი თანამშრომელი. და ვიფიქრე რომ მეტა ის ხო არ არის მეთქი, მაგრამ ხო გავიგებდი თანამშრომელია. მოკლედ აღმოჩნდა ის. ახლა თქვენს წინაშია ანდრო ტყეშელაშვილი. ძალიან დიდი მადლობა გია მსგავსი სიტყვებისთვის. ჩემთვის მნიშვნელოვანია თუ ამოგიტივტივ და ლექსი. მოდი გაეცადი ჩემს მაყურებელს. მოგესალმებით, მე ვარ ანდრო ტყეშელაშვილი, დიდი პატივია ახლა თქვენს გვერდით ყოფნა. დავიბადე ვანის რაიონში, სოფელ სვანში და იქიდან დაიწყო ყველაფერი. თავიდან არ ვაპირებდი ლექსის დაწერასაც კი უფრო
კითხვაზე ვიყავი ორიენტირებული. ლექსების წერა დაიწყე დაახლოებით 16-15 წლიდან და პირველი ლექსი როცა დავწერე, ჩემს მაკაც კითხე პირდაპირ, რომ ვიცი რომ არ გიყვარს დიდად პოეზია, მაგრამ ეხა რაღაცას წაგიკითხავ. და თუ ასე თუ ისე მოგეწონება, მითხარი, თუ არ მოგეწონება და მეორეჯერ მე ლექს აღარ დავწერ, მეთქი დავკმაყოფილდები უბრალოდ კითხვით, ხოლმე. ნორმალურიაო და ამან მომცა პირველი ბიძგი და სტიმული, რომ დამეწერა კიდე უფრო მეური. მადლობა შენ ძმაკაც წარმოიდგინეთ ახლა იმას რომ არ მოწონებოდა და თან კიდე რა კარგი არჩევანია ლექსი წააკითხეთ იმას ვისაც პოეზია არ უყვარდა მოდი წაგვიკითხე ლექსი კი ბატონო ზვანიდან დაიწყო მართლა ჩემი ასე რომ ვთქვათ პოეზია და ერთხელ როცა მივდიოდი სახლისკენ ვაკვირდებოდი ბუნებას და გარემოს და რაღაცნაირი უცნაური შეგრძნება მქონდა საღამო იყო 7 ისეთი როგორც გუშინ სიმშვიდე მახლდა ცალად ამბოხი მქონდა სულში გზა იყო დაკლაკნილი ისეთი როგორც მარად ჰორიზონტს ახლდა მთები ზედ თოვლი იდო მკრთალად ჰაერის მოძახილი აჟღორტულებდა ჩიტებს მე კი ჩამესმის ხმები ეს ბუდე ვერ დაგიტევს ნაბიჯი მქონდა ნელი მაგრამ ფეთქავდი სწრაფად ქოხები უნახე ძველი თავს ვეღარ გრძნობდნენ სახლად მიტოვებული მიწა აბიბინებდა ბალახს სიმწვანე მქონდა ფეხქვეშ ვერსად ნახავდით ტალახს ყველა მომდევნო წამი უკან ტოვებდა მომხდარს თუ არ შევირგებ ახლა წამებს ხომ წლები მოხავს ნაგროებ ცრემლის ხვაში დღეს ვე შევცურავ ტივით მაგრამ უშრეტი სევდა ვერ მოაშუშებს ტკივილს დამწუხრებული ეს დღეც შემოიხურავს ხალაც ასეთი იყო გუში ასე იქნება ხვალაც ეს ლექსი ეძღვნება ჩემს სვანს, რომელიც იყო გნებავთ მუზა და არქვით და გნებავთ სხვა რამე ამ ლექსის შექმნის. დიკა, მომიყევი თქვენ შესახებ. მოგესალმებით. პირველ რიგში მადლობა ყველას სახელით, რადგან მიეცა ამ ადამიანებს შესაძლებლობა. სამწუხაროდ არ არის ლექსი და პოეზია ტრენდული. Ну, მეტნაკლებად ეხა ბოლო პერიოდში მაინც, მაგრამ მაინც აკლია, ასე ვთქვათ, მოდურობა. რა შემეხება მე? მე ვარ დიკა სალაყაია. პროფესიით ჟურნალისტი, სოციალურ მეცნიერებათა სპეციალისტი, PR სპეციალისტი და ბოლოს გავხდი მასწავლებელი, ქართული ენის და ლიტერატურის მასწავლებელი. ცოტა ქველმოქმედიც ჩემს მეუღლესთან და მეგობრებთან ერთად. ახლა რაც შეეხება ჩემს ცხოვრებას, ორად გაიყო. ექვსი თვის ბავშვი ორი შვილი დარჩა 10 წლის მოლოდინის შემდეგ მისი ოცნება იყო მეორე შვილი მანამ არ ყოლია და სიცოცხლის ფასად დაგვიჭდა მეორე პატარა პატარის სამფეყნად მოვლენება ძალიან სამწუხაროა
აი ამ ორად გაყოფილი ცხოვრების შემდეგ ყველაფერს ჩემი დისახელი ქვია. ყველა სიკეთეს, რასაც ვაკეთებ, საბედნიეროდ ყავს. ძალიან ბევრი გულშემატკივარი და მკითხველიც 100,000-მდე გამომწერი მყავს და მადლობა მათ გვერდში დგომისთვის და ყველა მიცის, რომ ყველაფერს, რასაც ვაკეთებ, ბაკო ქვია ახლა და არა მარტო მე. მამა ჩემიც პოეტია და მისი კრებული მე მოგიტანეთ. რომელიც ბაკოს ეძღვნება მისი დაბადების დღისთვის და დიდი მადლობა. დიდი მადლობა. გადმოგცემთ გადაცემის ბოლოს. თქვენ ახლა უნდა იყოთ მაგრად იმისთვის, რომ გაზარდოთ ის პატარა მოპატეთ აღოვებისთვის თან აღდგომის დღეებია და ჩემთვის ძალიან ძიმეა ეს აღდგომის დღეები და მე მინდოდა მეთქვა როგორ დავიწყე აქვე აღნიშნავ ლექსის წერა. სრულიად შემთხვევით ესეც და მაშინაც რაღაცა ძიმე ემოციური ფონი მქონდა მოკლედ და მესიჯები ავკრიფე. და დედას მივწერე მესიჯებად. ეს ლექსი, არც ვიცოდი თუ ლექსი იყო და ზუსტად ჩემმა და მაშინ ეს დედაჩემის მესიჯები ამოკრიფა და ინტერნეტ სოციალურ ქსელში განათავსა, რომელიც შემდეგ ერთ-ერთი გადაცემის პროდიუსერს უნახავს და პატარა გოგოს წააკითხე შოუში ნიჭიერში, რომელთაც მან საკმაოდ წარმატებას მიაღწია. ეს იყო ლექსი, არ დამეღალო დედი ასე ერქვა და ზუსტად იგივეს ვეტყოდი ახლა დედაჩემს, რომ მე ძალიან მჭირდება და ის არ უნდა დაიყალოს. რაც შეეხება ლექს, აღდგომაზე წავიკითხავ და ისიც ასეთი სევდიანია, რატომღაც ბებიას ეძღვნება, რომელიც ძალიან მიყვარს და ფიქრობ, რომ ძალიან ბევრ ადამიანს ყველასთვის უსაყვარლესია. ვიცი, რომ თქვენთვისაც განსაკუთრებულია ეს ბებია და სამეგრელოდან ვარ და გლიცინიები განსაკუთრებით მიყვარს, რადგან ბავშვობას და ბებიას მახსენებს ეს ყვავილები და თქვენის ნებართვით წავიკითხავ. ისევ გაზაფხული მოდის ჭრელი ყვავილებით ჩემო. მერე აიობა ბზობა დიდი აღდგომა და ბებო მოვალ. შენ საფლავთან მოვალ. სათოთ გლიცინიებს ბებო გულზე დაგილაგე ფრთხილად თითქოს არც გავზრდილვარ. გჩემობ. ჩემობ შენს გარეშე მიჭირ შენ შალს გეფიცები ერთო ისე მენატრება ეზო სახთან თუთის ხე და ჩერო ისე მენატრება სუნი შენი ოთახის და ბებო გულთან გამეჩხირა ახლაც ყველა მოგონება ვერ ქთმობ დაგიბრუნო მინდა დაგიძახო ბებო ისე ვაყვავილდა სადღაც შენი ალუჩა და მდელო მოდი შემომიხვდი კართან, ისევ მიმასპინძლე ბებო, შუბზე გადამისვი ხელი, მკითხე, როგორ ხარ თქო ჩემო, ყურთან მიჩურჩულე მძინარს, შენი ლოცვა მადლი ბებო, ყველგან დამეწევა ვიცი, ვიცი, სულთან დამსდევს, მე ვგრძნობ შენს დალოცვას, ძალა შენს ხმას გოლვაფირო ბებო, ქვეყნად არაფერი შეცვლის, ან რა შეედრება ბებო. ისევ გაზაფხული მოდის, ჭრელი ყვავილებით ჩემო. მერე ბაიობა, ბსობა, დიდი აღდგომა და ბებო. მერე გთხოვთ, რომ მამას ერთი ლექსი წამიკითხოთ და გავახაროთ. ამირან, მოგესალმებით, მოგვიყევით თქვენ შესახებ. საღამოშვიდობისა, მეც მადლობებს შევერთები, მადლობას მოგახსენებთ. ყოველგვარი გადაჭარბების და ჰიპერბოლის მიღმა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია საეთერო დრო დაეთმოს იმდენად მნიშვნელოვან სივრცეს, რასაც პოეზია ქვია. რამდენადაც პოეზია ეს არის ყველაზე ისეთი ცოცხალი აქტი, სააზროვნო აქტი და ეს არის ზოგადად ჩვენი თვითმყოფადობის იდენტობის ერთ-ერთი მახასიათებელი. რამდენადაც მოგეხსენებათ, რომ ეს არის ის არქივი, რომელშიც ჩვენი წინათაობების განწყობები, ჩვენი სულის მოძრაობა, ჩვენი ისტორიული ხასიათი ძალიან მკაფიოდ იყო ჩამოყალიბებული და ძალიან მახარებს, რომ ეს გადაცემა გავა ეთერში და ადამიანებს ექნებათ საშუალება შეეხონ პოეზიას, იმიტომ რომ აი ჭილაძეს აქვს ერთგან ძალიან ფენომენალურად ნათქვამი, რომ მე იმდენს ვფიქრობ, რომ შემიძლია შეგეხო კიდეც. და ნამდვილად ასეა, პოეზიას აქვს ამის განსხეულების, გაცოცხლების ძალა, რომ მაყურებელთან მივიდეს და მათ აი სულის შინაგან ხმასთან იგივეობა, მსგავსობა ნახოს და შეეხოს, დააფიქროს და მოიყვანოს ახლოს პოეზიასთან.
მოტივაცია რა იყო თქვენ, როცა უკვე სერიოზული ლექსები დაწერეთ? ერთ-ერთი ყველაზე ისეთი ინგრედიენტი, ნედლეული და მკვებავი, მე ბისმიერი ადამიანის საზონო სივრცისთვის ვფიქრობ, რომ არის რაღაც შინაგანი კონფლიქტები, საკუთარ თავთან შეუთანხმებლობა, ის ემოციური მდგომარეობები, რომელიც გინდა რომ ეგოისტურად საკუთარ სივრცეში კი არ შემოინახო, არამედ გაუზიარო, იმიტომ რომ მთელი ჩვენი არსებობა ქრისტიანობაში არის გაზიარების აქტი. შესაბამისად, აი ხულიო კორტასარი ერთგან ამბობს, რომ ბედნიერება ეს არის ინდივიდის საკუთარ თავთან შეთანხმება. და ზუსტად აი პოეზიით ნაპოვნი ბედნიერების პროცესი, როდესაც შენ ეძებ შენ თავს დაკვირვების რეჟიმში ხარ, გარე რაკურსით აკვირდები შენ სულიერ მდგომარეობებს, აი ზუსტად აქ ჩნდება მოტივაცია, აი აქ ჩნდება ის კონფლიქტები, რომელიც გინდა უკვე შენ უბრალოდ რა ისიც არა თუ გინდა რომ გაუზიარო, ვერ დაიტევ შენში. წამიკითხეთ თქვენი ლექსი. ორიოდე სიტყვით ვიტყოდ, ეს არის ლექსი, ასე ქვია დედა, და აქ ორი ასპექტი მინდა გამოყო. ჩვენი ქართული ენის სიღრმე, მრავალფეროვნება, ჩვენ გვაქვს სიტყვა სამშობლო, რომელიც სამწუხაროდ დავიწყებას მიეცა და სხვა სინონიმებით ჩანაცვლა. და ამ სამშობლოში შეიძლება ლინგვისტურად არ არის გამართლებული ჩემი პოზიციაში, ჩემი სუბიექტური ჯიუტი ხედვა, მოიაზრება სამი მშობელი. ეს არის პირველი, რაღა თქმა უნდა, ის მიწა, რომელთანაც ყველაზე ახლო და მუდმივი მჭიდრო კავშირი გვაქვს, და შემდგომ უკვე ბიოლოგიური მშობლები. და ზუსტადაც ამიტომ აი ამ სამშობლოში მე პირველი მშობელი, რა თქმა უნდა, მიწა, მაგრამ დედა განსაკუთრებულად გამოყავდა. თუ დააკვირდებით, როდესაც იესო ქრისტეს განკაცება მოხდა, მოხდა მარიამ ღვთისმშობლის სხეულის გამოვლით, ხო? რა თქმა უნდა, შემოქმედს ზეგონ შეეძლო ისე მოეწყო ეს ყველაფერი, რომ საერთოდ არ დაჭიროებოდა ამ პროცესში ადამიანი. მაგრამ აქ ორი ნუგეშია: ერთი, რომ ჩვენი ქმნადობა, შემოქმედებითობის უნარი ხატად მსგავსობა ღვთისა შეგვახსენა, და მეორე, ესეც ჰიპოთეტური დაშვება, შეიძლება სუდად გამომდიოდეს, მაგრამ ეს ჩემი სუბიექტური აზრია, თვითონ შემოქმედმა სამყაროს დაკვირვების შემდგომ გადაწყვიტა, რომ ყველაზე ახლო გზნობელობითი ურთიერთობა არის დედაშვილობა, დედა, და მასაც გაუჩნდა სრული ყოვლადა დედა. და აი ამან განაპირობა ამ ლექსის მთავარი მოტივაცია. საქართველოში ორცასულიან ერთიც ამ მხოლოდ ვარსკვლავებს ჭედავს, მეორე ცაკი უცნაურია აკვანში მზესთან მჯდომარე დედა. სულ სუსხეულოდ სადარულია, ვერ შეელია მშობლიურ ამბორს, თვითონ სამშობლოდ სასწაულია ერთი სიტყვა, რომ სამშობელს ამბობს. ზოგჯერ კი რაღაც მაშინებს ისე, თავხედი ფიქრი ამდენს, რომ ბედავს, რატომ ხვდა წილად მარიამს ქრისტე, თვითონ ღმერთს ურდა ყოვლდა დედა. დიდი მადლობა. თეა. მოგესალმებით, მე ვარ თეა თაბაგარი, 36 წლის. პირველ რიგში მადლობას გადაგიხდით გადაცემაში მოწვევისთვის და ზოგადად ამ თემაზე რომ აკეთებთ გადაცემას, თანამედროვე პოეზიას აცნობთ მკითხველს, და იმედი მაქვს რომ როგორც თქვენ აღნიშნეთ წეღან, ეს ტენდენცია გაგრძელდება და ძალიან ბევრი საინტერესო და ნიჭიერი ახალგაზრდა ავტორის და არა მხოლოდ ახალგაზრდა, თანამედროვე ავტორის გაცნობის საშუალება მიეცემა იმედია მკითხველს, არა მხოლოდ თქვენი გადაცემით. ჩემ შესახებ გეტყვით, რომ დავიბადე ჭიათურაში, ცხოვრობ თბილისში, ვარ პროფესიით ფილოლოგი, მუშაობ ჩემი პროფესიით. რაც შეეხება ლექსებს, მაქვს ორი კრებული გამოცემული 2012 წელს და 2016-ში. თემატიკა საკმაოდ მრავალფეროვანია და მათ შორის პატრიოტული თემატიკის ლექსები მაქვს, და ამირანმა რადგან დააკავშირა, ნუ ისედაც სურდა რომ წამეკითხა ამ თემაზე, თუმცა დედასთან სამშობლო დააკავშირა და შესაბამისად მეც ვეცდები რომ გავაგრძელო ეს თემა. უცნაურ რაღაც უნდა გითხრათ, როცა ჩემი ქალაქის სახელს ვიგებ ჭიათურა, აი რაღაცა შიგნით რაღაცა ხდება ხოლმე, და ძალიან ბედნიერი ვიყავი ახლა რომ გავიგე ჩემი ქალაქის სახელი. წამიკითხეთ. მაინც მინდა წავიკითხო ის ლექსი, რომელიც არის საკმაოდ ძიმე ჩემთვის, იმიტომ რომ არა მხოლოდ ჩემთვის, მთლიანად საქართველოსთვის და მით უმეტეს ახლა მიმდინარე მოვლენების ფონზეც, დავწერე აგვისტოს ომის წლის თავზე და შესაბამისად არის ამ თემისადმი და ჩვენი გმირებისადმი მიძღვნილი, უფრო სწორად ჩემი ემოცია გადმოცემული იმ ტკივილთან დაკავშირებით. სული შემიბერე, ასე ქვია. გული დამიბუშდა ღმერთო, სტკივათ კაპილარებს სისხლი. თუმცა არსებობას ვერთმობ მიმძიმს, უსაშველოდ მიმძიმს. რა დროს რითმაა და სიტყვებს ვეღარ მოუყარე თავი, უნდა ემოციას მიუყვე მიწის ქვეშიდან რომ ჩხავს. ისე აირია ზეცა,
უფრო დავემსგავსე შეშლს. უკვე ნატურად მეკცამ ზეც არ გამოირთვებოდეს ჩვენთვის. რა დროს ოცნებაა, როცა ფიქსაც შეეჩვია შიში. წამებს მოგონება ხოცავს, ცრემლი თვალთა ხედვას მიშლის და ხელაპყრობილი შეგთხოვ. თრთოლვით მდგარი ხიძზე ბეწვის. სული შემიპერე ღმერთო, ულზე საქართველო მეწვის. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ნიკოლოს, რამდენი წლის ხართ? მოგესალმებით თქვენ, თქვენს მაყურებელს მადლობა მოწვევისთვის. ნიკოლოზი არის ამჟამად 28 წლის. 28 წლის და რამდენი წლის იყავით ლექსების წერა რომ დაიწყე? პირველად ლექსი დავწერე 13 წლის ასაკში, გურიაში, კერძოდ სოფელ მამათში. სადღაც 18 წლის ვიყავი, როცა პირველი პოეტური კრებული გამოიცა, მას შემდეგ იყო კიდევ ორი პოეტური კრებული და დაახლოებით 5 დღის წინ გამართა სადებიუტო რომანის პრეზენტაცია. მუსიკოსი ხართ ხო? არა, თუმცა როგორ თქვა? არ ხარ მწყრალად. ჭყალებში ვიყვი ტრეკებსაც ხო? პერიოდულად ვაკეთებ. რა შეეხება კრიტიკას? აი თქვენ როგორ იტანთ კრიტიკას? ძალიან მარტივად. როგორც კრიტიკას ის საქებარ სიტყვებს ძალიან მარტივად ვღებულობ. ჯერ ვფიქრობ არ დამიწერია ისეთი ლექსი, რომლითაც აი პირადად მე სრულად კმაყოფილი ვიქნები. აი როდესაც ეგეთ ლექს დავწერ და თუ დავწერ, ეს არავინ იცის, აი იმ ლექსის მიმართ კრიტიკას უკვე არ ვიცი როგორ მივდგები. ეხლა ძალიან მარტივი. პირველი ადამიანი, ვისაც აკითხებთ, რო შეგიფასოთ, აი შემფასებელი. პირველი ადამიანი, ვისაც ვაკითხებ, ბოლო დროს მეუღლე. ყოველთვის უხარია როცა ვწერ. იმდენად იშვიათად წერო, ყოველთვის ძალიან გახარებულია. წამიკითხეთ. კი ბატონო. ეს ლექსი დაუწერეთ ჩემს მეუღლეს და წაკითხოთ. თხოვე მოკლედ ლექსსა დრო იყავი ჩემი სახლი თქო და ისე მოხდა რომ მართლაც სახლი ვარ დღეს ერთმანეთს. იყავი ჩემი სახლი და შემიფარე გზა აბნეული. გზავრი რომელმაც ვერ მიაგნო ვერც ერთ მისამართს. გზავრი რომელიც კვლავ დაეძებს ღია სადგურებს. რომ მიატოვოს ტკივილებით სავსე ქალაქი და იქ წავიდეს სადაც არავინელის. თორემ მიმდენჯერ გაუცრუდა გული იმედებს, არაფრა დაგდებს, აღარც აქვს და აღარც უნდა რომ კიდევ ერთმა ჩაიაროს მის წინ ბაქანზე. ღია ვაგონმა მომღიმარი მგზავრებით სავსე. რადგან ვერ შეძლო ასულიყო ვერასდროს შიგნით, რადგან არ იყო არასოდეს მისი ადგილი იქ, სადაც ხშირად უხარიათ. სადაც იციან, რომ მომავალი ჭეშმარიტად ნათელი არის და არეძებენ რაც დაკარგეს. არც მისტირიან გარდასულ დღეთა უღიმღამო გამონათებებს იყავი ჩემი სახლი. თუ ამას შეძლებ, რომ ერთხელ მაინც დავიძინო უკოშმარებოდ. ჩაკეტე კარი, თითქოს არ ვართ. ღმერთთან წავედით. იქნება მღამით, აღარავინ დააკაკუნოს. დიდი მადლობა. ეკატერინე, მოგესალმებით. მოგესალმებით. უღრმეს მადლობას მოგახსენებთ მოწვევისათვის. მე ბავშობა დაკარგული თაობა ვარ 80-იანი წლებიდან. მე მგონი ყველაზე დიდი ვარ ასაკით და ჩემი ყველაზე დიდი პროფესია არის ის, რომ მე ვარ 4 საოცარი შვილის დედა და ნაჩრელებზე უკვე აღარ ვისაუბრ. შესაბამისად, ყველაფერი შემოქმედებითად ჩემს ცხოვრებაში მოიტანა ჩემმა შვილებმა. იმ გარემოცვამ, რაც ჩვენ გამოვიარეთ პირველი რესპონდენტიდან დაწყებული აფხაზეთით, იმიტომ რომ ჩემი ოდაბადე სწორედაც რომ აფხაზეთია და იმ ემოციებმა, რაც ჩვენ გამოვიარეთ აფხაზეთიდან წამოსულმა ბავშვებმა. სწორედ ამიტომ დავიწყე, რომ ბავშვობა დაკარგული თაობა ვართ მეთქი, იმიტომ რომ ჩვენ არასოდეს არ გვითამაშია თოჯინობანა. ჩვენ თამაშობდით ომობანას. ჩვენ ვიმალებოდით სანგრებში, ბუნკერებში და თითქოს ის პერიოდი ისე გავიზარდეთ და ისე გავიდა ჩვენი ეს ბავშვობა, ეხლა ყველაფერი გაახლებული და ემოციურად მგზნობიარე მდგომარეობაში ვარ ამ უკრაინის მოვლენებიდან გამომდინარე, თითქოს ყველაფერი გამიახლდა და იმდენად მტკივა ყველაფერი, რომ ერო გადავხედე რა შეიძლება მეთქვა დაწყებული პირველი ავტორიდან ბოლომდე. ყველაფერი ძირითადად რაც შევქმენი მართლა ამ ტკივილმა მოიტანა. ტკივილი ყოფილა ჩემი შემოქმედების ყველაზე მთავარი მუზაც და
ის გავლილი ცხოვრებაც, რაც ამ დრომდე გამოვიარე. მე დღეს ყველა ბავშვი მტკივა, რომელიც დაკარგა მსოფლიომ, დაკარგა საქართველომ, თავის დროზე დავკარგეთ ჩვენ, როგორც პოეტი შემიძლია ნამდვილად გითხრათ, რომ ეს ჩემი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ლექსია, ყველანაირი მეტაფორებიდან გადახვეული, იმ რეალობიდან გამომდინარე, რა რეალობაც მე ჩემმა წარსულმა ტრაგიკულმა რეალობამ მომიტანა. ზღვა ღელავს, ასე ქვია ჩემს ლექსს, და ზღვა ღელავს. სოხუმს ჩაუცვამს ცისფერი ძაძა. აუმის გამხმარტოს შეწირული ჩემი ბიძების სისხლის სუნისთვის. ზღვა ღელავს და ისეთი უმწეოა ვერაქროს ხანძარს და ვიწვით ცოცხლად არნახული ჩემი მიწების წამებით. დაიბრუნეთო, მოსვენებას არ მაძლევს ღამღამ ბაბუა, როგორმე უნდა მოვიშოროთ სულიდან დამღა. ზღვა ღელავს, ისე ვისე, ისევ ძაძაში, შემოსილია და აფხაზი უზის კალთაში. რუსმა რომ გუშინდა უობლა დებით და ძმებით, დედა და მამა შეუმოსა შავი ძაძებით, და მე და ჩემი ახალდაბა, ჩემი ტკივილი, ვდუმვართ და სული ხორჩში გამოკერილი დაგვაქვს. სხვა ღელავს მემატება დამღაზე, მე ქართველი ვარ, ჩემო ძმაო, ჩემო აფხაზო და ჩემს მიწაზე, ბიძა ჩემი სისხლით დამბალზე, შენ დააბიჯებ და მე ვტირი ახალდაბაზე. სხვა ღელავს მე სხვასავით ვღელავ დობილო, ვერ დატირებულ ძმებს დავეძებ გულგაპობილი, იმ ორღობეში, სადაც ფეხი ერთად ავიდგით, სადაც ბაბუამ სათამაშო ქოხი დაგვიდგა, უჩემობის და უშენობის ცოდვით დამწვარი, ტირის და გმინავს უპოვარი ქარი აშარი. სხვა ღელავს ლურჯ ძაძაში და ცას აშავებს და ჩვენ ყველანი ამ ტანჯვაში ვართ დამნაშავე. და გვეძახიან წინა პართა წმინდა სულები, გადავარჩინოთ ერთმანეთი დაკარგულები, სანამ ჯერ კიდევ არ არის გვიან. მომიტევეთ ჩემი ემოციისთვის, ძალიან დიდი ბოლოს. დიდი მადლობა. ერთი უცნაური ამბავი უნდა მოგიყვეთა. მოკლედ, ვემზადები დილით, მოვდივარ, გამოვიარე დერეფანი და თაროდან გადმოვარდა წიგნი. ავიღე ეს წიგნი, დავდე ჩვეულებრივად, გადავდგი ნაბიჯი და უკან გადმოვდგი უკან, იმიტომ რომ ჩვენს გადაცემაში მუშაობდა ძალიან საინტერესო და ნიჭიერი ჟურნალისტი ლელა ნინოა და გადმოვარდა ლელას წიგნი. დაუკავშირდით და ახლა მოისმინეთ გზავნილი ამერიკიდან ლელა ნინოა. გონი დასეთყვა წარსულმა. სისხლმაც დამიწყო დუღილი, შევიგრძენ სული სიწმინდე, მტერსი მწრით მაინც ვუღიმი. წუხრს მივეძალე მე წამლად, წამგლიჯა მტერმა უჯუში, კაიღმა ყველა დრო საყავს დამათვინახავთ ამ გულში. ვერ გასტეხს ძმობა სხვა რჯული, მტრებით ნაკემსი რაც არის, მათ სულებს ვეთაყვანები მოწმე გმირობის ცაცარის. სულგაძარცული ის წლები ძმაკაცებივით გვახლია, ეხ მიტევება რომ არა მტრის გულში ტყვია ახია. ღამეს მუხლები ეღლება, ტვირთად ცააწევს, არძინავს ბერმუხა, ახლაც მკაცრ თვალებს დახურებს შმაგ მტერს, დამცინავს, დაცურავს. გემი უაფროთ, უფრთოთ თოლია თავს იკლავს, მაინც არ დავთმობ დაკარგულს, გზაზე იმედი თვალს მიკრავს ჯეჯე და თბილო კვლავ ჩვენთან დადიან ახლოს არიან, იმედად გულში სახლობელ ლოცვას იწყებენ ადრიან, მამა ანდრია კვლავ წირავს, სანთლები კვლავაც ანთია, ბიჭების სუნთქვა მეც მიხმობს, ცის სასულეთი მათი ბიჭებს გაუმარჯოს. დიდება გმირებს, დიდება უკრაინას, მიყვარხარ სამშაბლო. მოკლედ, დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ჩემო ძვირფასებო, რომ მობრძანდით. მე ვარ დარწმუნებული, დღეს ბევრი მაყურებელი გვიყურებდა და ბევრ ადამიანს გაუთბა სული. მოდი შევაჯამოთ ლექსებით. როდესაც მიჭირს შველასავთ ხომ მამაზე ციერს, როდესაც მილხინს მავიწყდება ხშირად უფალი. სხვის დასანახად მეც ვაახლებ ცვლი ინტერიერს,
მე ამბობენ, რომ გიჟი ვარ თავისუფალი. რითმით ვცოდვილობ, ვამპარტავნობ, ლექსით ვდემონობ. პოეზიაში ნუ დამაგდებ ღმერთო ლოდივით. ღმერთო შემინდე, თუ კი მინდა, მუზებს ვემონო. და თავს გაჩვენებ უცოდველი ანგელოზივით. დიდი მადლობა. ჩემი სამშობლო, ომ გამოულილი, დატანჯული და ფეხზე დამდგარ, გაშლილი მდელო, საუფერული, ეს საქართველო გულში აქ არის, მიყვარს როგორიც უნდა მიყვარდეს, ჩამონგრეულიც, მაგრამ ღვთიური, ტანჯავს წამებას, გარდაუვალი, და ალბათ უფრო მეტად ხილული, შიშობ, არსებობს რაღაცის ძალა, ქალაქს ეტყობა სისხლი დავითის, ბრძოლა დიდგორის, დიდება გმირებს, ჩვენი ქვეყანა რას არ განიცდის, დიახ, ამა ყითვალით ვუყურებ, ჩემი წინაპრის სულის კვეთებას, რა ძალის ხმევა დათესეს ჩვენში, დღემდე მოკვება გულში შეგრძნება, ხო ერთხელ მაინც, მოუკვდები მარად, ჩემო სამშობლო, იმედის თვალო, მიამაყება რომ ქართველი ვარ, ჩემ მიწაზე მსურს ვიცხოვრო მარტო. როცა მომავლის მძვინვარება ჩაიძირება ილუზიებში, ხმის სიყვარულის, სიტყვების სიყვარულის მიუხედავად, შენ არაფერი არ მკითხო, რადგან სიპერმკვდალე უკეთ იმეტყველებს, რომ ვერ საიტკენ ვერ ვიცვალი მხარი ზამთრისთვის, და უფრო გაფიქრებდეს პასუხი კითხვაზე რატომ, და უფრო გაშინებდეს ენაზე გადასმული აფაზია, მოსალოდნელი სასჯელი, შესაძლებლობა, აიტანო გაყურსული შენი სამყარო. რა საჭიროა მდუმარების ფეხი სადგმა სიტყვიერ ნაბიჯებში, ხსნაა სულ ახლოს, თუ მხედავ გესმოდეს, შეხებით გიგრძნო. რა საოცარია მაშინ, როდესაც ამ სიჩუმეზე გამოწურული გუგებიდან გესაუბრები, სადაც აუთქმელობით სიყვარულმა გამომამსხვრიოს. დიდი მადლობა. წუხარე ღამის გათენებას ველოდი დიდხანს, ვიწექი გრძნობით გათოშილ და დამპალ სანგარში, მაწვიმდა სევდა ყოველ ღამე და დილას სისხამს, სეტყვავდა გრძნობის ნაკლებობა დარში, ავდარში, ვიშვერდი ხელებს, გადამრჩენი არსად არ ჩანდა, ვიკლავდი ვნებებს წარმოდგენილ ვალში, სამბაში, არავინ იყო ამ ოთახში მაშინ ჩემს გარდა, კვდებოდი ჩუმი, უსახელო, მაგრამ გადავრჩი. წამოვიმართე ფეხაკრებით, გამზიურებით, წამოვიშალე ფოთოლცვენად მკუხარე ქარში, ვალაგებ რითმებს, ზედმიწევნით სულ ფენაფენად და პოეზიის სუნი წვეთავს ახლა ამ სახლში. დიდი მადლობა. მამა ჩემის ლექს, როგორც ვთქვით, ბოლოს ბაკოს. უშენოდ ღამტება, უშენოდ თენტება, უშენოდ ჩადის და ამოდის მზე. შარაგზამ კი არა, ჟამთასვლამ კი არა, უშენოდ ცხოვრებამ დამღალა მე. რა არის ეს ხენა, ჭირი და თამაში, განცხრომა, სიმაძღრე, თაფლი და რძე, რა არის ფიქრები, ფრთები და ოცნება, უშენოდ დარდი და ცრემლი ვარ მე. უშენოდ ღამტება, უშენოდ თენტება, უშენოდ ჩადის და ამოდის მზე. სიცოცხლე რათმინდა, ცხოვრება რათმინდა, სამოთხეც რათმინდა, უშენოდ მე. ნინის ჩემს მეუღლეს. იქნებ არცა დამთხოვა, რომ ქალაქი ვენა და ჩემი ვენა უფრო უგებენ ერთმანეთს, ვიდრე ენა ფაუსტის, ენა ბიოლის. კაც შეიძლება გული გაუსკდეს, მაგრამ არ კვდება ასე იოლად. ვიოლა, ჩემ სულში ამოზრდილი შენ ხარ ვიოლა. ქარი დილიდან ცის თეთრ დღიურებს მიკითხავს, მაცნობს თვალებში ჩარჩენილ სულებს. იმ დღეს კედელზე ამოსულ დიურებს კი არ უმზერდი, ვიმახსოვრებდი შენს ღვთიურ სურნელს. და არც ის არის დღეს გასაკვირვი, რომ ჩვენი სული, ამოშენებული თიხით და კირით, დაშორებული მილიონ მეტრით გავს უფრო მეტროს, სადგურს, სადაც ჩვენი ფიქრები გროვდებიან და უცემ ცაფეთქელი გამალებით. ბეტონის შენობები, გზები, მთები და ვერც ტრამალები ვერ იარსებებენ ჩვენ შორის. იმ დღეს მართლა კი არ ვუმზერდი შილეს, შენი თვალებით ვამებდი ჩემ სულს ადკივებულ შიმშილებს. და ნამდვილებით შემიძლია ახლა იმის თქმა, რომ ქალაქი ვენა და ჩვენი ვენა, შენი თმა, ენა ღმერთის და ენა ბიოლის. ისე შეუხორცდა ჩვენ სულებს, რომ სიკვდილის მოჩანს უფრო იოლი. ვიოლა, შენ ხარ ჩემ სულში ამოზრდილი თეთრი ვიოლა. არა ომს, ომია, სამყარო შეშლილი დროების განსაცდელს ვერიტევს, ხრიალებს, ხანაც დუმს. ბუნკერი, სანგარი,
ნეტავრა მოელით, ჩურჩულებ, გავყვირი, ლოცულობ, არაობს. რკინის ურჩხულებს კი არ სურთ გაჩერება და უცველ სულებზე ბოროტი ძალადობს. თუ კი შენობები ისევ აშენდება ადამიანებს ვინ უშველის, რაღა დროს. ცხადიც და სიზმარიც ამაზე ფიქრია. და სანამ მავანთა მიზნებზე ვკამათობთ, იქ კარუსელებთან გუნდებს არისვრია. არაობს, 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 არაობს. ისე სთოვლი უფრო მეტად მახსენებს შენს თავს. აღწევ სულ ამბა, მაგრამ მაინც ვერ ვეფერები. შენ შეგეძლო, რომ მოგებარდნა, თუმცა რატომღაც ალაგ-ალაგ და სხვათა შორის ჩამოიფიქრე. დიდი მადლობა. მადლობა. ზეენთო ცაზე ტერფებს მწვავდა ცხელე მიწიდან. უწყოდ დამშრალე უდაბნოში ყოფნა მიჯერდა. ვიარე, მერე დავიჩოქე, მერე დავეცი. რაც კი მებადა ქვეყანაზე ყველგან გავეცი. დაურჩი საკუთარ სიფრიფა და სულის ამარა. ცაზე მზენთო, ლივ-ლივებდა ზეცა კამარა. იდგა ზენიტში და ამ ზენიტს როგორ დათმობდა, როცა სამყაროს ეკუთნოდა, ყველას ათბობდა. ფილტვებს ნელ-ნელა მიყვა გული, ნეკნი, ლავიწი. ზეზეთფებოდა სამყარო და მე მზით დავიწვი. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ მომავალ შეხვედრამდე და თქვენის ნებართვით წავიკითხავ ჩემს ლექს, ოღონდ არ გამაკრიტიკოთ. მე მიხარია შენი დანახვა როგორც მზის ხივის ყვითელ ფოთოლზე და მიკვირს შენი არსებობა ამ პლანეტაზე. წარმავალ დღეთა სიკვდილი მოვა, როცა შენს აღქმას მე ვეღარ შევძლებ. ეს იყო სხვა რაკურსი გია ჯაჯანიძესთან ერთად. მიყურეთ ყოველ ხუთშაბათს საღამოს 10 საათზე. მიყვარხართ.